მოგესალმები, დადგა სამშაბათ საღამოს 9:30 მეგახლავართ გიორგი დარასელია, მინდა მოვიკითხო ოცნებთ უცხოეთში მყოფი ქართველი ჯარისკაცები და პატიმრები მინდა მოვიკითხო და ვინც ნეულებასა შინა არის, ვინც გაჭირებულია, ყველას მინდა სიხარული და ბედნიერება გისურვოთ და ვისაც ჩვენი მოკითხვა გახარებთ. ხოლო დღევანდელი ჩვენი თემა იქნება, დაიწყო მარხვა, აუცილებლად მარხვას უნდა შევეხოთ, პეტრე პავლოვის მარხვა და თვითონ აი მარხვის წესჩვეულებებზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მარხულობთ, ბევრი ადამიანი ღვთისწყალობით მარხულობს. ვინ როგორ უნდა ვიმარხულოთ, რა შედეგი უნდა დავდოთ და საერთოდ რა არის მარხვა? იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გჭირს ხოლმე ის მომენტი, რომ მარხვაში მარხველები ვართ და მარხვის იქით საერთოდ როდის ვიმარხულეთ შეიძლება არც გვახსოვდეს კიდევაც და მე ვფიქრობ და აი მოძღვართანაც კონსულტაცია გავიარე რომ მარხვა არ არის ისო სადღაც დარჩეს. მარხვა უნდა დაყვებოდეს მორწმუნეს და მართლმადიდებელს სულთან და მართლმადიდებელი უნდა იყოს სულ მარხვაში და მარხვა არ უნდა განისაზღვრებოდეს მხოლოდ რაღაცა საკვებით და ასე შემდეგ. მოდით ვნახოთ და ვკითხოთ ჩვენ, რავი, ჩემთვის უსაყვარლესი ადამიანი მამა დავით თავაძე გახლავთ, ჩვენი სტუმარი. დიდ მადლობას მოგახსენეთ მამო მობრძანებისათვის. მადლობა მოწვევისთვის. დიახ, დიდი მადლობა მამო, ძალიან მოგვენატრია და ძალიან ბევრი ადამიანი მწერია თქვენ შესახებ, თუ შეიძლება მოიწევთ და უარი რო არ გითხარით, უღრმეს მადლობას მოგახსენეთ მამო მობრძანებისათვის და რომ მობრძანდით. დიახ, მადლობა თქვენ მამო, აი თუ შეიძლება მამო ადამიანმა მარხვა როგორ უნდა გაითავისოს ისე რომ იცით რა არის ჩვენ გვაქვს რაღაც პერიოდული რაღაც აი სულ ყოველთვის ადამიანებს რო ვიკითხები ხოლმე მე თვითონაც ჩემთავს რო ვიკითხები რაღაც დღეებს ვასახელებ ხოლმე რამდენი დღეა წელიწადში მარხვის ამ დროს მარხვა ნუ ანუ ეს იმას ნიშნავს რომ მე ვგულისხმობ რომ რამდენი დღე ამ საკვებზე უნდა ვიყო და ამ დროს სულ არ არის ეს საკვებთან დაკავშირებით ხომ ხოლო და თუ შეიძლება მამა აი როგორ უნდა იყოს ქრისტიანი და რა მიზანი უნდა ქონდეს მარხვას საერთოდ ქრისტიანის ცხოვრებაში პირველ რიგში დიდი მადლობა გიორგი მოწვევისთვის, ამ სიყვარულისთვის, რაც ყოველთვის აქ ხვდება მე და თუნდაც ის რომ ყოველ გადაცემას იწყებ შენ ლოცვით, მე დაგაკვირდი ახლა რომ რაცა მე ერთსა და იმავე საკეთებ, მოიკითხავ ყველა ადამიანებს, ვინც არიან შეჭირვებულნი პირველ რიგში, უცხოებაში ყოფნი და სხვანი და სხვანი. დიდი მადლობა ამისათვის. ახლა რაც შეეხება მარხვას, რომელსაც ჩვენ შევუდექით დღეს სრულიად საქართველოს მორწმუნე საზოგადოება და სახრისტიანო, რომლებიც ვიმყოფებით ჩვენი უწმინდესის და უნეტარესის მორჩილებაში, მის სიყვარულში ვგიებთ და ჩვენ გვაქვს ამის იმედი, რა თქმა უნდა, რომ ქართველიერი ამ სულიერ აღმართსაც დაძლევს, რასაც ქვია პეტრე პავლოვის მარხვის ღირსეულად განულა, დაძლევს არწმუნოებით, ასოებით, სიყვარულით, რუდუნებით, კეთილგზარულებით, როგორც ეს შეშვენის ქართველ ერს. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ის საკითხი, რომელიც შენ წამოწიე, ბატონო გიორგი, იმიტომ რომ ბევრს არ ესმის დღეს მარხვის მნიშვნელობა. ზოგიერთი ადამიანი გადასულია მაინც გარეგნულ ფაქტორებზე ძირითადად, რჯულის გარეგნულ აღსრულებაზე და მათ შორის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის მარხვა. როცა ადამიანი ზოგადად ქრისტიანობას და ქრისტიანობის არსს უყურებს ასე, რომ დაყავს ქრისტიანობა ზოგადად მხოლოდ გარეგნულ რჯულზე და აღსრულებაზე და შინაგანი ქრისტიანობა არ იცის რა არის ღმერთთან ცოცხალი კავშირი და ურთიერთობა და არც უნდა ეს და არც ითხოვს ამას უფლისგან, რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანისათვის ძნელია გაიგო ზოგადად მარხვის არსი და მარხვის აზრი. თქვენ სწორად ბრძანეთ გიორგი, რომ მარხვა არ მთავრდება. შეიძლება მარხვა დამთავრდეს, ვთქვათ, რაღაც გარკვეული პერიოდი, მაგრამ შემდეგ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ისე გავიხსნილოთ, რომ ჩავარდეთ ნაყროვანებაში. არ მაგალითად გავიდეს 48 დღე და ერთ დღეს დავტოვოთ თუნდაც ის მადლი, რომელიც ეს 48 დღე ვაგროვეთ. ან ერთი თვე თუნდაც. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანმა არ იცის ზოგადად მარხვის აზრი და არსი, იმიტომ რომ მას რომ მართლა მოეპოვებინა ამ მარხვაში მადლის სულიწმინდისა, ღმერთთან ერთობის სიხარული, მაშინ რა თქმა უნდა არ ინებებდა ამას, რომ მარხვა გავა თუ არა ჩათორებოდა ან რაღაცა ერთ ქეიფზე ან ერთ შეხვედრაზე, ასე თქვათ, არ გაფანტავდა ამ მადლს. ასევე შეიძლება რომ ესე იგი დამთავრდეს მარხვა, მაგრამ ჩვენ მაინც თავი უნდა შევინახოთ კეთილგზაულად როგორც ქრისტიანებმა და უნდა ვიყოთ მაინც თავშეკავებული თუნდაც სახსნილო საჭმელს მივირთმევდეთ. და მეორე მხრივ შეიძლება მარხვაში იყო ადამიანი მარხულობდა, მაგრამ მარხვაშიც ნაყროვანებაში ჩავარდება ადამიანი. ეს რაც შეეხება უშუალოდ აი პირდაპირ აი რაც შეეხება საჭმელს და მიღებას და ასე შემდეგ. ანუ გარეგნულ სახეს თუნდაც ამ მარხვისას, მაგრამ თავარი რა თქმა უნდა არის შინაგანი. თავარი არის ის თუ რისთვის დაგვიწესეს ჩვენ, რისთვის დაგვიწესა უფალმა მარხვა. თავარია რომ ქრისტიანს ესმოდეს მარხვის აზრი და არსი. და ზოგადად
ჩვენ ვიცით რომ ყველაფერი მოდის იქედან რომ თუ ადამიანს არ აქვს სწორი დამოკიდებულება, სწორი მიმართება უფალთან, სწორი მიმართება ეკლესიასთან, მაშინ ძალიან რთულია ზოგადად ადამიანმა გაიგოს მარხვის არსი იქნება, ლოცვის არსი, ღვთისმსახურების არსი იქნება, თუ რაც იქნება, იმიტომ რომ თავის თავში ლოცვა ეს მარხვა თუ მსახურება თუ რაცა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა თავისებური შესაწირავია. უფლისადმი ხო ადამიანი რაღაცას იკლებს და წირავს უფალს თუნდაც მარხვის სახით. ადამიანის სიტყვის შესაწირს აძლევს ლოცვის დროს. ადამიანი ემსახურება, ადამიანი ქველმოქმედებასგან ჩადის ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ღვთისმსახურების ნაწილია. მაგრამ რომ გადავიდეთ იმაზე თუ რა არის მარხვის არსი და არ მინდა რომ დიდად შეგაყოვნო გიორგი, მე ვიცი რომ ბევრი კითხვა გაქვს. ესე იგი, მე მინდა მაინც სულ ძალიან მოკლედ, მაინც განმარტოთ ეს. რატომ მარხულობს ადამიანი? ადამიანი მარხულობს, იმიტომ კი არა, რომ ესე იგი გარეგნული მსახურება არის ამ დროს წარმართველი, რომ ადამიანი მაგალითად აი გამოწვლილებით დაიცავს თუ არა მარხვას. აი თუნდაც არიან ადამიანები, რომლებიც აი ცდილობენ რომ აი ყველაფერი მარხვა იქნება ღვთისმსახურება მხოლოდ და მხოლოდ დაიცვან, როგორც გითხარით, ეხლა აი გარეგნულად დაიცვან, ასე თქვა სწორად, მაგრამ მის შინაგან მხარეს არ სულიან მხარეს მნიშვნელობას არ ანიჭებენ. ნაკლებ მნიშვნელობას ანიჭებენ. პირველ რიგში რა თქმა უნდა, სულიერი მარხვა მოგვეთხოვება ჩვენ, მაგრამ როცა მარხულობთ, ხო დამეთანხმებით, მარხვა ნიშნავს იმას, რომ ადამიანი იკლებს საკვებს. და ხან იკლებს საკვებს, ამ მიმართულებით ადამიანი ხანდახან ცოტათი შიმშილსაც გრძნობს ხოლმე, ხო? ჩვენ მაგალითად გვასწავლის მრავალწმინდა მამამ, რომ რა მნიშვნელობა აქვს ეს მარხვა იქნება თუ არ იქნება, თუ ლოცვაზე დადგები, ცოტა შიმშილის ზრობა უნდა გქონდეს, ხო? ეს თავისთავად მოძდებს ქრისტიანობას მსგავსი განწყობა. მაგრამ ჩვენ, როცა მარხულობთ და ვიკლებთ საკვებს, ამით უფალს ვეუბნებით, რომ უფალო იესო ქრისტე. მე მახსოვს, ჩემ ეს სულიერი მეხსიერება მაქვს. ანუ მაქვს ის მეხსიერება, რაც მე გადმომეცა წმინდა წერილით, სეპირი გადმოცემით, რაც მოვიდა დღეს ჩემამდე და ეს სულიერი მეხსიერება მეუბნება იმას, რომ იყო დრო, როდესაც ჩემი სიცოცხლის წყარო იყო უფალი ღმერთი. ანუ ჩემი წინაპრები სამოთხეში, იმიტომ კი არ ცოცხლობდნენ, რომ ჭამდნენ და სვამდნენ. არამედ მათი მაცოცხლებელი და მაცხოვნებელი იყო უფალი ღმერთი. ღმერთი აცოცხლებდა მათ. ღმერთი რომ იყო, ისინი იმიტომ ცოცხლობდნენ. ჩვენ დღეს დღევანდელ სინამდვილეში რა თქმა უნდა ეს ასეც არის, ადამიანმა რო არ შეჭამოს, საკვები მოკვდება, ხო? და ამიტომ ადამიანები რომ არ მიიდრიკონ მთლიანად მიწისკენ და სულიერი არ დაავიწყდეთ და რომ არ ჩათვალონ ადამიანებმა რომ ჩვენი სიცოცხლის წყარო და მაცოცხლებელი, რომ ჩვენ ვარსებობთ ამის მთავარი, ასე ვთქვათ, მიზეზი არის არა საკვები, არამედ ისევ ის არის, იგივეა მიზეზი ჩვენი სიცოცხლისა. ჩვენი მაცოცხლებელი და მაცხოვნებელი არის ღმერთი. და მე რომ მარხულობ და ვიკლებ საკვებს, მე ამით უფალს ვეუბნები, რომ უფალო, იცი რა, მე ვიცი, რომ მე რომც მოვიკლო ეს საკვები, შენ მაინც მაცოცხლები. მე ამ დროს მაღლდები იმ პირველ საწყისამდე, როცა ჩვენი წინაპრები ჯერ კიდევ ცოდვით დაცემამდე, როცა იმყოფებოდნენ სამოთხეში, ისინი აცნობიერებდნენ ამას ძალიან კარგად, რომ ისინი იყვნენ ცოცხალნი იმდენად, რამდენადაც უფალი აცოცხლებდა, მაგრამ უფალი იყო მათი სიცოცხლის წყარო და ცხოვრების წყარო. და ასევე მე რომ ვიკლებ საჭმელს, ამით უფალს ვეუბნები, რომ მე ვიკლებ ამ გარკვეულ საკვებს და ცოტათი მშიერიც ვარ და ამით მე ხას უსვამ იმას, რომ უფალო შენ ხარ ჩემი მაცოცხლებელი სინამდვილეში და არა მიწიერი საკვები. შენ ხარ ჩემი იმედი, ჩემი სასოება, ჩემი ყველაფერი შენ ხარ უფალო. ამით მე რამდენადაც შემიძლია მაღლდები პირველ საწყისამდე. ჩვენ ვიცით უამრავი წმინდა მამა, რომლებიც რა თქმა უნდა სულიერების საზონს მიაღწიეს, რომ ჩვენ იმასთან სამივალთ, მაგრამ თითქმის არაფერს არ ჭამდნენ და რამდენ ხანს ცოცხლობდნენ. ანუ რა გამოდის, მაცოცხლებელი ღმერთია და არა პირდაპირ უკვალური გაგებით თუნდაც ხორციელი საკვები. ხოლო ახლა რაც შეეხება ამ ხორციელი საკვების მიღებას, ახლა ჩვენ ბასილი დიდი გვასწავლის, რომ რადგანაც არ მარხულობითო სამოთხიდან გამოგვაძებესო და ამიტომ უნდა ვიმარხულოთ, რათა კვლავ სამოთხეში დავბრუნდეთო. გასაგებია, რომელ მარხვაზეა ის საუბარი, რომ ესე იგი სულიერად კარგ საქციე. გასაგებია, ხო მარხვა დაუწესდა სამოთხეში ღმერთმა ადამიანს და გატეხეს ფაქტობრივად ეს მარხვა, არ იმარხულეს და ამის გამო თქვათ ჩვენ დავტოვეთ სამოთხე, ხო? არ უნდა შეეჭამათ გარკვეული ხის ნაყოფი, რომ სიკვდილით არ მომკვდარიყვნენ, ხო? ანუ ესე იგი ადამიანი დაეცა ცოდვით და ცოდვისა ძალით მასზე მოიწია სიკვდილი და შემდეგ ჩვენ უფლის დიდი სიყვარულით, უფლის სასოებით დაამარცხა სიკვდილი ჩვენმა უფალმა იესო ქრისტემ, ადამიანად მოსულმა ღმერთმა და მას შემდეგ რაც განკაცა და ჯვარს ეცვა და ამაყლდა და აღსდგა მკვდრეთით.
და აი ზუსტად აი იმის თქმა მინდოდა გიორგი რომ ესე იგი თავარი არსი მაინც მარხვისა რომ გააცნობიეროს ადამიანმა უნდა გააცნობიეროს ზოგადად ქრისტიანობის არსი. ანუ მე როდესაც ტაძარში მოვდივარ მარხვა იქნება ეს თუ ლოცვა იქნება თუ სხვა რაიმე შესაწირი იქნება უნდა ვაცნობიერებდე იმას რომ აი მაგალითად უნდა ვაცნობიერებდე თუნდაც იმას რომ მე როგორც ადამიანს ეს ყველაფერი მესაჭიროება ცხონებისათვის, გადარჩენისათვის, ხო? რა არის ის სამი მთავარი ნება და სამი მთავარი ცოდვა და ჭირი და უბედურება, რაც მაგალითად ჩვენ ხელს გვიშლის ცხონებაში ოდითგან. ეს არის რა? გულის თქმა ხორცს და გულის თქმა თვალთა და სიამაყე ამასოფლისა. ეს არის ეს სამი ნება, რომლის გამოც დაეცა ეს ადამიანი და გატეხა პირველი მარკვა 60-ში. ეს სამი ნება გვებრძვის ჩვენ დღეს, ხო? და განსაკუთრებით ეს შემდეგ ეს ნებები ტრანსფორმირდება სხვადასხვა ნებებად და განსაკუთრებით მათ შორის მოიაზრება სიამოვნებად მოყარეობა, ხო გიორგი? სიამოვნებად მოყარეობა ნიშნავს იმას, რომ ადამიანი შექმნილია ისე, რომ ადამიანის სხეული განიცდის გარკვეულ სიამოვნებას. გინ ჭამის დროს, გინ ძილის დროს, გინ დაიღალე ძალიან და დასვენება გინდა და დაისვენე და სიამოვნებს. ამაში არაფერი არ არის ცუდი, ხო? ან ძალიან მოგშივდა და შეჭამე, ან მოგწყურდა და დალიე. ანუ ადამიანის ორგანიზმს რომ არ კონდეს ეს თვისება. ეს ბუნებრივად ძალიან ცუდი იქნება, ვერ იარსებებდა ადამიანი. მაგრამ თუ ადამიანმა გადაწყვიტა რომ თავისი ცხოვრების აზრი და არსი იყოს სიამოვნება, იმისთვის ცოცხლობდეს და იმისთვის ცხოვრობდეს რომ ის სიამოვნოს, აი მაშინ უკვე ამ ადამიანის ცნობიერებაში პრობლემაა და ამ ადამიანს სასწრაფოდ ესაჭიროება თუნდაც მარხვა. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ აი როგორი მდგომარეობაშია ზოგადად ადამიანი. ადამიანს ესაჭიროება ცხონება, ადამიანს ესაჭიროება გადარჩენა და ესე იგი ადამიანი არის ცოდვილი. მე გითხარი იმ სამი თავარი ვნება დავასახელეთ და შენო ტრანსფორმირდა ეს მრავალი ვნება, მრავალ ვნებად. და ზოგიერთ ადამიანს სხვათა შორის გონია რომ იცი რა მე ვარ კარგი ადამიანი ზოგადად ვარ ნომინალური ქრისტიანი. დავდივარ ტაძარში ლოცვას ვამბობ, მარხულობ, კი ბატონო, ყველაფერს ვაკეთებ. გარეგნულად ყველაფერს კარგად ვაკეთებ, ხო? სახლს ვაკურთხებ, ჯვარს ვიწერ, საზეიმო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ბავშვებს ვნათლავ, ყველაფერს ამას ვაკეთებ და ვარ ასე ვთქვათ ქრისტიანი, ნომინალური ქრისტიანი, მაგრამ ამ დროს ადამიანმა თუ არ გააცნობიერა ის რომ აი რა არის ის თავარი, რასაც უნდა ებრძოლოს ადამიანი თავის თავში. ადამიანი ებრძვის ცოდვას. გიპასუხებს, კი ბატონო, მე ვებრძვი ცოდვას. მივდივარ აღსარებას ვამბობ, მოძღვარი მყავს. მაგრამ აღსარებას რომ ამბობ, რას ეუბნები მოძღვარს? ვეუბნები რას? მამაო, ვიცი რა? შევწოდე ნაყროვანებით, თქვათ, შევწოდე სიამოვნების მოყარეობით, შევწოდე ბილწი ფიქრით, ამპარტავნებით, ასე. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ მე მივდივარ ცხოვრების გზაზე, მაქვს რაღაცა გარკვეული შესტუმრები, გადახრები, წაბორძიგებები, დაცემები, ანუ ესე იგი რაღაცნაირად ტალახი მეცხება ხანდახან და მე მივდივარ ამ მღვდელთან და ჩავამაშორებს მე მამაო მე ამ ტალახს და აღსარებას როცა ვიტყვი, მაზიარებს და გარანტირებულად მომეტევება მე ეს ცოდვები იმის გამო რომ ის მიკითხავს შემდობის ლოცვებს და ეს ასე რაც მომეცხო მე ამ ცხოვრების განმავლობაში ეს ჩირკი, ეს რაღაც ჭუჭყი შორდება თანდათან ეს ცოდვები. ამეკრება, ვიტყვი აღსარებაში მშორდება, ამეკრება მშორდება. არა და ჩვენ უფალი რატომ გვეუბნება მაშინ, თუ გინდა შენ სულის ცხონება, თუ გინდა გადარჩენა, თუ გინდა შემომიდექი მეო, უარყავი თავი შენი, თლიანად უარყავი შენი თავი და აიღე შენი ჯვარი და შემომიდექი მეო. საკუთარი თავის უარყოფა რატომ მჭირდება მაშინ ჩვენ? იმიტომ რომ სად იწყება ადამიანი, სად მთავრდება ადამიანი და სად იწყება ცოდვა, უკვე ვეღარ გაარჩა. ადამიანი და ცოდვა იდენტურია უკვე და შენ თუ გინდა რომ ცოდვა უარყოს, საკუთარი თავის უარყოფას გთხოვს მთლიანად უკვე უფალი. და არა იმას რომ ანუ ჩვენ ის კი არ უნდა ვთქვათ რომ მამაო ვწოდე ამპარტავნებით. არამედ მამაო მე ვარ ამპარტავანი და ვარ კაცთ მოძულე. და ვარ კაცი რომელსაც სიყვარული არ შემიძლია. როგორ არ შეგვიძლია სიყვარული? ყველა გვეტყვის ჩვენ რომ მე ყველა შეგვიძლია სიყვარული. არა და იოანე კიბის ამწერილი ამას რომ სიყვარული ყველაზე ბოლო საფეხურიაო. იმ სულიერების საფეხურზე და როგორ შეიძლება ეს თქვათ ჩვენ? ხო? ანუ ამით იმის თქვა მინდა რომ მარხვაზე დავიწყე ჩვენ ახლა საუბარი. მარხვა იქნება, ლოცვა იქნება, თუ რაც იქნება, თუ ადამიანი არ გამოვიდა იმ სწორი ორიენტირიდან, რასაც ქვია მე და ქრისტე. მე და უფალი იესო ქრისტე. ეკლესია არის ქრისტოცენტრული. ქრისტეა ჩემთვის ყველაფერი. ჩვენთვის, ჩვენი სასოება, ჩვენი აღდგომა, ჩვენი სიხარული არის ადამიანად მოსული ქრისტე. ამიტომ მე ტაძარში რომ ვარ
ლოცულობ იმისთვის, მარხულობ იმისთვის და ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის კი არა, რომ ეს ღმერთს ჭირდება. ხო, წეგან ჩვენ საუბრობთ თემაზე. ან ეს მე მჭირდება პირველ რიგში, მაგრამ მჭირდება იმისთვის კი არა, რომ აი რაღაცა მომიგვარდეს ოჯახური პრობლემები, ჯანმრთელობის პრობლემები, სამუშაოსთან დაკავშირებული პრობლემები, ან ოჯახური, ან რაღაცა მსგავსი, ან ჩემს მეგობარს ან რაღაცას, იმიტომ რომ ხანდახან ადამიანები რო დადიან ტაძარში, ფიქრობენ რომ აი თუ არ ვიმარხული და თუ არ ვილოცე და აღსარება აღარ თქვი, ხო, ღმერთი დამსჯის. ან რაღაცნაირად მოხდება ჩემ ცხოვრებაში ტრაგედია, ან რაღაცა უბედურება მოხდება, ან შვილი ავად გამიხდება, ან რაღაცა. ანუ თავარი, ესე ვთქვათ, წარმართველი, თავარი მიზანი გინ მარხვისა, გინ ლოცვისა, გინ სხვადასხვა მსაყურების სხვადასხვა ფორმისა არის რომ რაღაცას ამის გამო ვთქვათ უფლისგან შემდეგ ვითხოვთ თითქოს საზღაუბრად და მე რო კარგად ვიქცევი უფალო შეყო უნდა დამაჯილდოო მაგრამ ყველაზე მთავარი უნდა გვახსოვდეს და ეს თუ გემახსოვრება ყველაფერი სწორად წავა მარხვაც ლოცვას და ყველაფერს რომ მთავარი არის ის რომ უფალო იესო ქრისტე მე მოვედი შენთან მაგრამ ფაქტია რომ ვერ ხედავ და ურთიერთობას არ შემიძლია შენთან. მე კი მიწერია რომ პირველ საუკუნეებში ადამიანები არსებობდნენ წინა საუკუნეებში რომლებიც შენთან ურთიერთობდნენ უფალო, მაგრამ მე რომ არ შემიძლია, მე რომ ვერ ხედავ შენ. მე ხომ შენთან ყოფნის უნარობა მჭირს. ამით ვარ დაავადებული. ამიტომ ყველაზე მთავარი არის რომ მე შენ გიპოვო. კი მიჯერა რომ შენ არსებობ, მაგრამ ვერ გიპოვე ჯერ. ვერ განვიცდი მთლიანად შენი არსებით, მთელი არსებით ვერ განვიცდი რომ შენ ხარ უფალო. ამიტომაც ის სიხარული მაკლია, რომლის სიხარულზეც ქრისტე გვეუბნება, რომ აი რო გაგიხარდებათ იმ სიხარულს, ვერაფერი ვერავინ ვერ წაგართმევთ. პავლე მოციქული რო გვეუბნება, ეს ის სიხარულია, რომელსაც ვერავის ვერ უხილავსო, ვერც თვალით, ვერც გულით, არ არსებობს, ვერც კი წარმოუდგენია ადამიანს. ეს ის სიხარ, ამ სიხარულს ჩვენ განვიცდით დღეს ტაძარში. ვერ განვიცდით, რა თქმა უნდა, რომ თავარი გვავიწყდება, უფალს არ ვეუბნებით, რომ უფალო იესო ქრისტე, შენთან მინდა. სხვანაირად არ შემეძლია უფალო და შემდეგ როდესაც მე სახარებაში მიწერია რომ პირველადო ეძიებესა სასუფეველი ღვთისა და მისი სიმართლე ან უფალი ეძიე პირველ რიგში რა ჭამო რას ვარ რა შეიმოსო და რა მოხდება შენ ცხოვრებაში თავისთავად მოგეცემა იმიტომ რომ ღმერთმა წინასწარ იცის სანამ შენ რამე ზითხოვ რა გჭირდება შენ ყველაზე მეტად და მე რა თქმა უნდა თუ ეს სწორი ორიენტაცია იქნება მე და უფალი ორიენტირი სწორი იქნება რომ ყველაზე მთავარს რომ ვითხოვ მე უფლისგან მასთან ყოფნის უნარს შესაძლებლობას მასთან ყოფნის უფლებას რომ მას სწავლოს უფალმა როგორ მივიდე მასთან რა თქმა უნდა მე სათხოვარი იქნება ეს თავისთავად მომიგვარდება სწორი ლოცვა იქნება რომელიც დღეს უდიდესი პრობლემაა თავისთავად მოგვარდება და ის მარხვა რომელიც დღეს ადამიანებს სამწუხაროდ გონია რომ აი მე მარხულობ და მე ვლოცულობ და მე უკვე გარანტირებული მაქვს სამოთხე და ეს ვიღაცა ვიგინდა რა შენ როგორ მელაპარაკები მე ამაზე ხო მეზობელი იქნება ახლობელი იქნება ვინც იქნება ძირითადად ადამიანებს თავი მოაქვს გართავისი გარეგნული ქრისტიანული ეს რა თქმა უნდა ფარისევლობა კლასიკური მაგალითია ფარისევლობის და ჩვენ პავლე მოციქული გვეუბნება მჭამელი ნუ შეურაცხყოფს არა მჭამელს ხო არა მჭამელი ნუ განსჯის მჭამელსო ვინაიდან ღმერთმა შეიწყნარა იგიო და შენ ვინ ხარ რომ განიკითხავ სხვის მონასო ნამდვილი ქრისტიანობა იმას කියනවා რომ წარმოაჩენდე შენს მარხვას და ლოცვას დაფარული უნდა გააკეთოს ყველაფერი და თუ ვინმე არ მარხულობს და ვერ მარხულობს სიყვარულით უნდა შეაგონო პირველ რიგში და არანაირად არ უნდა განიკითხო შენ რა იცი რა მადლობით იღებს თუნდაც ეს ადამიანი იმ საჭმელს და იმ საკუთებს და თავარი მადლიერება თავარი სიყვარულია ქრისტიანობაში და დანარჩენი რა თქმა უნდა ყველაფერი მეორე ხარისხოვანია დიახ, ძალიან დიდი მადლობა. მამო, რა მაინტერესებს, აი ხომ არ არის ეს აი მარხველმა მაგალითად აი ჭეშმარიტი ხედვა ქრისტიანული, აი ესე ხომ არ არის, რომ აი შეიძლება რომ აღიქვას ეს, რომ აი მე მაგალითად ესე ვფიქრობ რა, რომ აი ადამიანი რომელიც სიტყვაზე მარხვას იწყებს, ხო? ამბობს რომ ღმერთო, რაც შენ ჩემთვის გაიღე. ჯვარს ეცვი. აი ამდენი სიკეთე გამიკეთე. თუნდაც რომ შობე და მომეცი შანსი იმისა, რომ მეორეჯერ ცხონდე, ხო? მე ამისათვის აი მიყვარს სიტყვაზე ეს საკვები, ეს მუსიკა, ეს რაღაცა და მე ამ ყველაფერს ვთმობ. და მინდა რომ აი ეს პერიოდი, ეს დრო მოგიძღვნა შენ სიტყვაზე. აი ეს მომენტი შეიძლება იყოს ან მადლიერების ნიშანი, შეიძლება იყოს მარხვა, რომ აი ადამიანი რომ უმადური არ არის ღმერთისა, იმიტომ რომ მარხვა ერთ-ერთი მომენტია იმისა, რომ აი რაღაცას მოწყდე და აი როგორც ღმერთმა სულ მოიცალა შენთვის, შენც რაღაც მომენტებში რაღაცა დათმო ღვთისათვის. არის ეს გარკვეულწილად, მამო, აი სამადლობელი ღვთისა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ბევრს გონია, რომ მაინც აი უნდა აი ამ მარხვით აი ღმერთს ჭირდება მარხვა სიტყვაზე და უბრალოდ ღმერთის გამო მარხულობს. აი ღმერთმა დააწესა თორე აუ კი ეზარება, მაგრამ ნუ აი ღმერთმა თქვა და ისა. ამ დროს გონიათ რომ აი ვალში აგდებენ ხოლმე,
ქრისტიანებმა ფაქტიურად უფალს, რომ ესენი მას უკეთებენ რაღაცას, ისევე როგორც წირვაზე მიდიან და ასე შემდეგ. ხო, სულ ყოველთვის არის ეს სალაპარაკო, სულ გონიათ, რომ ღმერთს ჭირდება, რომ ღმერთი ეძახის ამაც, რომ ისა რა ქვია, მოდი შენ აუცილებლად ჭირდება, რომ შენ სიტყვაზე იმარხულო, ხო? ეს მომენტი. ღმერთს უბრალოდ უნდა რომ კარგად იყო თორე. ეხლა მოდი ხო ხდებით ანუ მამაო, რას უნდა? ანუ ჩვენ ფაქტიურად იმაშებით ხოლმე, ჩვენი მარხვით ხანდახან ღმერთს ვაყვედრით ხოლმე ჩვენი ეს აქციას და ყველაზე მაგარი ისაა რომ აი ამ მარხვაში მამაო ჩვენ თვითონვე აი თავს ვიწონებთ იმით რომ აი რაღაც გარკვეული იარლიქს ვიძენთ კაი ადამიანისა არა ფარისევლისა არა რაღაცა იმიტომ რომ სულ პირველი ისაა რომ აუ ეს მარხულობს ეს ისა ეს ის და ეს მომენტი მამაო ხშირად ვიცით ხოლმე ადამიანებმა აი გულში რა გვიდევს რაღაცა სულ მალავთ ხოლმე და მარხულობთ და მთელი თბილისს ვაცნო აი და დააგვირთ სუფრაზე ორი კაცი მარხულობს და მთელი 100 კაციან სუფრაში 98-მა იცის რომ იქითკენ თევზი უნდა მიიტანონ ყველას გააგებინეს რომ იქ ორი კაცი მარხულობს აი ვერ ხვდები ხოლმე ამას უბრალოდ შეიძლება ვცდები კიდევაც და რაღაც როგორ შეიძლება მამო აი ეს აღიქვას ადამიანმა იმიტომ რომ აი ძალიან ძიმე მომენტი არის იმიტომ რომ ეს სულ ყველგან მესმის ხოლმე ეს და მე რაღაც სასაცილო ხდება ხოლმე მამო რომ აი რაღაც დაგვცინია რომ აი სულ გინდათ რომ თქვენი მარხვით ის და ამ დროს ყელში ვის უნდა ამოადინო ისევ შენ თავს ვისთვის მარხულობს ხო ადამიანი აი თუ შეიძლება მამა აი ამასთან დაკავშირებით და ორი სამი თვე და დავსი ისე კარგად ჩამოაყალიბე გიორგი შენ ეს თემა და ძალიან ვის არის საჭიროებრო საკითხია მართლაც მეორე მიდან დავიწყებ მეორე ნაწილიდან ანუ დღეს მართლა ხდება ეს აჟიტირება ზოგიერთ ადამიანში იმისი რომ ის არის მორწმუნე, მარხველი და გარეგნულად ხდება ამის წარმოჩინება, რაც რა თქმა უნდა არის დამკუპველი და არასწორი და ფარისევლობაა, იმიტომ რომ ვისაც ადამიანს ელემენტარულად ერთხელ მაინც წაუკითხავს სახარება და წმინდათა ცხოვრება და გინდ პატერიკი და გინდ რამე ისეთი რაც არის ნამდვილი ქრისტიანული სულით გაჟღენთილი და გამსჭვალური, ყოველ ფეხის ნაბიჯი ჩვენ ქრისტიანობა გვეუბნება რომ მადლი უნდა იყოს დაფარული, არანაირად გამოაშკარავებული და რა თქმა უნდა ეს არის ფარისევლობა რომ თუ ადამიანები და მართლაც მინახავს მე ესეთი შემთხვევა როცა ადამიანები გარეგნულად ასე იქცევიან მაგრამ შინაგანად სულიერად არ მარხულობენ ახლა არის ასეთი მომენტი როდესაც ადამიანი მარხვა თავშეკავებაა რა თქმა უნდა მაგრამ არა მხოლოდ მარხვის ჟამს ჩვენ ხორციელ საკვებზე უნდა შევიკავოთ თავი არამედ უნდა შევიკავოთ თავი მფრის ხანებაზე პატივმოყვარებაზე დიდების მოყვარებაზე და უამრავ სხვადასხვა ცოდვაზე ხო თავშეკავება ჭირდება ყველაფერი იმას, რაც ადამიანს, რა თქმა უნდა, სულს აჩუჭყიანებს. ახლა გასაგებია, რომ ადამიანი, მაგალითად, მარხულობს და ჩვენ ვიცით, რომ მარხვა იმიტომ ჭირდება თუნდაც ადამიანის სულს და რა თქმა უნდა, ადამიანს ჭირდება ეს და ღმერთს აჭირდება და ღმერთს რატომ აყვედრიან ადამიანები ამას აბსოლუტურად გაუგებარია, მაგრამ ჭირდება იმიტომ, რომ ჩვენ ვიცით ადამიანები იმდენად სუსტები ვართ ჩვენ ხანდახან. აი მაგალითად, ქრისტიანობა გვიხადაგებს, გიყვარდეს მტერი შენი. რომენტრის სიყვარულზეა საუბარი, როცა მოყვასიც აღარ გვიყვარს ხანდახან და საკუთარი ოჯახის წევრის სიყვარულიც კი ხანდახან ის რთული ხდება. ამ დროს ადამიანს ჭირდება ვარჯიში, სულიერი ვარჯიშის ერთ-ერთი სახეა თუნდაც ეს მარხვა, სულიერი ასპარეზობისა. რა თქმა უნდა, რომ რაღაცაზე იკავებ თავს. ეს ნიშნავს იმას, რომ თუნდაც ის რომ ახლა ადამიანი ნაყროვანებაში რო ხარ და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ცოდვილი ფიქრი მოდის და უფრო ძიმია, ასე ვთქვათ, გამკლავება ამ ცოდვილს რახვებთან და აზრებთან ეს რა თქმა უნდა ვინც ელემენტარულად იცნობს ქრისტიანულ ასკეტიკას იმისთვის ეს ორჯერ 4-ია მაგრამ აი თვითონ დამოკიდებულება კიდევ ერთხელ რომ არის სწორად თქვი არის არასწორი იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი მარხულობდეს და აი 12 საათს გადასცეს თუნდაც ერთი წამი და შემდეგ რაღაცა გადაკლაპოს რაღაცა წყალიან ზეთიანი რაღაცა შეჭამოს თუნდაც თუ რაღაცა კარაქიანი ტაფას მოусვას და ამის მერე შემდეგ ახსარებაში უნდა თქვას ეს და მეორე დღეს არ ეზიაროს არის რაღაც ესეთი წვიმანებში ჩაძირება ხო ძალიან მსხვილი და დიდი გეპარება შემდეგ ხო რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მძიმე მიდგომა მასთან დაკავშირებით ზოგიერთ ადამიანს მაგრამ ხშირად ასეთი ადამიანები რომლებიც გარეგნულად მარხულობენ მხოლოდ ამ ადამიანებს თავიანთი ცხოვრების წესით ამხერს ჩვეულებრივი ადამიანები რომელიც საერთოდ უნდა ეკლესიას საერთოდ არ დადის და ჩვეულებრივ ადამიანმა შეიძლება ესე გამხილოს რომ გამოხვიდე გარეთ არადა შენ როგორი უნდა იყო შენ უნდა იყო ისეთი რომელზეც ამბობდნენ ძველად ვინ არიან ესენი ასე რომ უყვართ ქრისტე და ერთმანეთი და შენ როცა არავინ არ გიყვარს მეზობელმა წყალი ჩამოუშვა შემთხვევით და მზად ხარ იმისათვის რომ ახვიდე და თვალები ამოთხარო ამის გამო ან რაღაცნაირად აი ვიღაცამ რაღაცა დაგიშალა ელემენტარულად და შეურაცხყოფა მოგაყენა და შენ გიწერია ყველგან არ განიკითხები ყველგან გიწერია. ჩვენ ვიცით ერთი პატერიკი ასეთი, რომ ერთი
საძმო იყო ესეც სამონასტრო საძმო და გეცოდინება დარწმუნებული ვარ ერთ-ერთი ადამიანი უკვე გარდაცვალების ჟამი იდგა ერთ-ერთი ძმის და რომელსაც არ ქონდა ესეთი სულიერი ცხოვრება ლოცვაზე აგვიანებდა ხანდახან წირვალოსვაციც არ ესწრებოდა და ძალიან მხიარული იყო როდესაც ეს ადამიანის გარდაცვალების ჟამი იყო და ძმები დაბკოლდნენ და კითხენ რა გამხიარულებს შესაძლოა და რატო ხარ ასეთი მხნეო ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ არ იყავი დიდი გამორჩეული ქრისტიანიო და იცი რაო მე მზის ჩასვლამდე არ ვაძლევდი ჩემ თავს უფლებას ეს ნიშნავს იმას რომ არასოდეს არ ვაძლევდი რომ ჩემ ძმაზე ვინმეზე ძვირი მეთქვაო და მე ვიცი რომ არ განვიკითხები, იმიტომ რომ მე არ განვიკითხავს და ჩემი პირიდან განკითხვა არ მოსულაო და ძმებმა უთხრეს რომ რა კარგი გზა გიპოვია შენ ცხოვრებისთვის. და ეს ჩვენ ამ ყველაფერს ვატარებთ. რა მარხვაზეა საუბარი, როგორ შეიძლება ეს მარხვა თუ შენ გიწერია სახარებაში არ განიკითხო და მაინც განიკითხო. შეურაცხყოფა მოგაყენესო, გვეუბნებიან წმინდა მამები და თავმდაბლობა ის კი არ არისო, რომ შენ გარეგნულად თავს წარმოაშენ მარხულად და მლოცველად. თავმდაბლობა ის არისო, რომ შენ იმ ადამიანის სიყვარული არ შეგიმცირდება, ვინ შენ შეურაცხყოფას გაყენებთ. აკურთხეთ და ალოცეთ შენი მაწევრებიო გვიწერია სახარებაში, ჩვენ კატეგორიულად ვიცავთ საკუთარ თავს. ვიცავთ ყველაფრისგან და ყველასგან. რა თქმა უნდა, როცა მართალი ხარ შენ და შეურაცხყოფას გაყენებენ ძალიან რთულია. რომ იმ ადამიანის სიყვარული არ შეგიმცირდეს, მაგრამ ეს არის ნამდვილი ქრისტიანობა. სხვანაირად ქრისტიანი არ ხარ და ვერ ხარ. რა აზრი აქვს ესეთ მარხვას და რა აზრი აქვს ესეთ ლოცვას? იმიტომ რომ ვინც თქვა იმარხულეო, ისიც თქვა არ განიკითხო. თუ რაღაცას ერთი მცირედი რამე რო გამოაკლდო რჯულს და წინასწარმეტყველებას, ნიშნავს იმას, რომ ამით არაფერს აღარ ასრულებ. არ უნდა დააგდეს არაფერი. თუ ჩვენ გვინდა რომ ქრისტიანები ვიყოთ, ბოლომდე უნდა ვიყოთ ქრისტიანები. თუ არ ვიქნებით ბოლომდე, მაშინ საერთოდ არ ვიქნებთ ესეთ ნახევრად ქრისტიანობა 90%-დან რამდენიმე პროცენტი ქრისტიანობა ხო არ არსებობს სინამდვილეში. ჩვენ არ გვაქვს სხვა გზა. ჩვენ ერთადერთი გზა აქვს, რომ გზა გვაქვს სწორად უნდა ვიმარხულოთ. ამ სწორ მარხვაში ჩვენ რა თქმა უნდა ვდებთ ყველაფერს. მთელი ქრისტიანობა დაწყებული ლოცვიდან, დამთავრებული ადამიანთა ურთიერთობიდან, სიყვარულიდან გამომდინარე, არის ერთი დიდი მარხვა. ხოლო ეს მარხვა არის რა თქმა უნდა იგივე სამადლობელი, მსხვერპლი, იგივე სიყვარულია, თუ შეიძლება ითქვას, და იგივე ის არის, რომ აი მისაგებელი ქრისტე მოვიდა შენთვის, შენი სიყვარულისათვის და შენ რომ გამოეხსენი მამა ღმერთს, მას ადამიანის გამოხსნა, ადამიანის გადარჩენა იოლის საქმე კი არ არის. იოლის საქმე რო ყოფილიყო, მაშინ მამა ღმერთის ნებით და სულიწმინდის, ასე ვთქვათ, იესო ქრისტე კი არ მოვიდოდა დედამიწაზე და მისი მხოლოდ შვებელი ძე კი არ განკასდებოდა ჩვენს გამოსახსნად. არც ისე ადვილია ადამიანის გამოხსნა. ჩვენ პიროვნულად ყველას არჩეული გვაქვს ქრისტე. მაგრამ პირველი არჩევანი არ კმარა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს დაცემული ნება ადამიანისა და აქედან გამომდინარე ჩვენ ხშირად, ასე ვთქვათ, პირველ არჩევანს დიდ პლუს არ უსვამთ და არ წერთ გვერდით თავგანწირვას. თუ პირველ არჩევანს თავგანწირვა არ მიუმატე, მაშინ ყველაფერი შეგეზარება. მარხვა არ იქნება, ლოცვა არ იქნება და მსახურება არ იქნება. ეს ყველაფერი მაინც გარეგნულია. ხო, ეს ყველაფერი გარეგნულად გიყურებს ადამიანი მარხველი ხარ, ლოცველი ხარ, ტაძარში ხარ. გარეგნულად ადვილია რომ მოატყუო ამ დროს ვიღაცა. ღმერთს ვერ მოატყუებ. შეიძლება შენ თავიც მოატყუო, მაგრამ ბოლოს მაინც დაინახავ სარკეში ვინც იქნები. ხანდახან არის ასეთი შემთხვევა, რომ ადამიანს გონია, რომ სულიერების წვერვალზეა ასული და მერე უცებ ხდება, რომ დაანახებს უფლის დაშვებით ის, ვის სახელიც ხსნა არ მინდა ხსენება ეხლა და საშინელებაა მერე ის წუთი და ის წამი, როცა ადამიანი ხედავს სინამდვილეში რა არის და ვინ არის და რა მხელა მერე მისი დაცემა. ჩვენ ვიცით, დაცემა განსაკუთრებით მძიმეა, როდესაც ადამიანი იმყოფება დიდ სიმაღლეზე იქედან. და ამ დროს ეს გარეგნული მსახურება და გარეგნული მარხვა გრჩება მხოლოდ ხელში. და შინაგანი რა არის? შინაგანი ის არის, რომ ითხოვა უფლისგან, აი როგორც გვეუბნება ჩვენ ეფრემ ფილოთეველი, იოსეფის სიხასტე. გაბრაზდები, განკითხვის ნება წამოგივა პირი მოკუმე და ევედრე უფასო გიშველოს და გადაგარჩინოს და შენს გულში, შენს შინაგანში ეს გველი რო დაიკლაკნებაო, ხო? თუ არ ამოუშვებ ყელში, თუ მოკუმაო პირს, გაიგუდებაო და ერთხელ გაკეთე, ორჯერ გაკეთე, სამჯერ გაკეთე და მე ჩემი გამოცდილებით გეუბნებიო, ჩვენ გეუბნება ეფრემ ფილოთეველი, უდიდესი თანამედროვე მამა, ხო? უდიდესი იოსეფის სიხასტის სულიერი შვილი, რომ ესე იგი მე ჩემი გამოცდილებით გეუბნები და მამათა გამოცდილებით, რომ განადგურდება მე ის და გაქრება. ეს არის რა თქმა უნდა, თუ შენ
მე ბრძოლი ქრისტიანობის წარმომადგენელი ხარ, ღმერთი გიყვარს, სიყვარულით აკეთებ ყოველივე ამას და უფალს ეუბნები, რომ აი შეურაცხყოფა მომაყენეს კი უფალო, მაგრამ შენი სიყვარულის გამო ვითმენ მე ამას და არა იმის გამო, რომ მე სუსტი ვარ. თუ ამ ხრივ უყურებ ქრისტიანობას და იბრძვის სისხლის უკანასკნელ წვეთამდე, მაშინ რა თქმა უნდა მარხვას დაემსგავსება ნენერა და ლოცვას. ეს ყველაფერი ხომ ძირითადად შეიძლება ითქვას მარხვაა, ჩვენი ცხოვრება მთლიანად მარხვაა. როგორ შეიძლება ადამიანმა დაყო ცხოვრება რაღაცა ნაწილება და ზოგს უწოდო მარხვა, ამ დროს მომარხულობ, ცდილობ რომ სულიერად ვიყო და ამ დროს შეიძლება ამ დროს მაქვს უფლება რომ რაც მინდა ის ვაკეთო. ესეთ რაღაცა წარმოუდგენელია ზოგადად. დიახ, მამო, აი ხშირად ხდება ხოლმე ეს მომენტი, რომ მარხვაში შევალთ რაღაცა ყველაფერს დოზირებულად ვაკეთებთ, აბსოლუტურად რაღაცა დავლაგდებით ხოლმე. შემდეგ მარხვა მორჩება, ერთ სული გვაქვს და ის მარხველი ადამიანი, რომელიც აი დღე და ღამე ტაძარშია, რაღაცა იქ იზიარება, რაღაცა, შემდეგ მარხვა რომ მორჩება, ხო? კიდევ ერთხელ აი დასასრულებლად მინდა ვთქვა, რომ ამამ რაც განაცხადა, რომ ქრისტიანის ცხოვრებაში მარხვა არ რჩება, ვინაიდან მარხვა არ არის მარტო საკვები, არამედ არის მარხვა ცხოვრების წესი. სულიერი ბრძოლა. დიახ, ცხოვრების წესი. წესია რა ცხოვრების წესი, ხო? ანუ რაღაცა მომენტი, როცა ხარ ღვთისადმი მადლიერი, ხო? რომ მადლობა ღმერთო, აი მარხვა არის ეს, ხო? და რაღაცა მოთმინების სწავლა, ხო, მთელი ცხოვრება, ხო, მამა, მაგრამ ეს მომენტი, მამა, რომ გამოვდივართ მე ამ იმიდან, რა ქვია, მარხვიდან. და სხვანაირად აი ძალიან ბევრი ხა წვრილნაცოდებს აღარ დაუკვირდები, აი სიტყვაზე აი რაღაცა კარჩშლის, რაღაცა სიგარეტს ეწევიან, რაღაცა მარხვაში არ ეწევიან, მე რა მნიშვნელობა აქვს ხა მარხვაში ჩაიდნენ იმ ცუდას თუ არა მარხვაში, ხო, სიტყვაზე. ცოდვა ხო ცოდვაა, ხო და პირიქით თუ შენ შეგიძლია ამის მოთმენა, ხო? აი რავი, ჩემ იმას ვამბობ, მამო, ასრო, თუ შენ შეგიძლია ამის მოთმენა, ხო? მარხვაში თუ შეგიძლია, არა მარხვაშიც მოითმინოს, ხო, ადამიანმა, ხო? არა მარხვაში რომ იგივეს რა აკეთებ და სიტყვაზე ისევ ცხოვრეს რომ ემსგავსებით, ხო? აი მამო, თუ შეიძლება, აი ამ ადამიანს რა შეიძლება ძალიან კარგად მითხარი გიო და ძალიან კარგად წამოჭერი ეს საკითხი, რომ ზოგადად ჩვენი დამოკიდებულება ასეთია, რომ აიწყება მარხვა და ამ მარხვაზე რატომღაც ჩვენ, ასე ვთქვათ, ვამყარებთ ძალიან დიდ იმედებს. აი დაიწყო მარხვა და ვამბობთ, რომ აი დავიწყებ ახლა მარხვას, მოვიკრებ სულიერ ძალას, იქნებ რაღაცა მეშველოს, იქნებ წინ წავიდე უფალთა მიღარ აღსარებას ვიტყვი, ვეზიარებ, აი რაღაც ადამიანები ძალიან დიდ იმედებს ამყარებენ ზოგადად, როცა იწყება მარხვა, არის გარკვეული კატეგორია ამ ადამიანებისა და მერე გადის მარხვა ეს ნომინალური მარხვა დაწესებული, გადის და ადამიანები თითქოს ვთქვათ ამ მოეშვებიან უცებ. თუნდაც აი იმ დოზიდანაც კი, თუნდაც რა დოზი და რა დოზით იყვნენ თუნდაც სულიერებაში, თუნდაც აი ქრისტესთან უნდათ ყოფნა, ცოდვები მოენანიებინათ, ასე შემდეგ. შემდეგ ხდება რაღაცნაირად დამთავრდება მარხვა და მოეშვებიან, აყრც დადიან ტაძარში. აი რაღაცნაირად იღებენ თითქოს რაღაცა ტაიმაუტს, დასვენებას, სულიერი განლაღების პერიოდი ქვია ამას თუ რა ქვია მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის ასეთი მდგომარეობა, ხო? აი რატომ თქვათ ისმის კითხვა? რატომ შენ თუ უფალი იპოვე, შენ თუ ჭეშმარიტება იპოვე და უფალთან მიხვედი, უფალი არის დიდი სიყვარული. ახლა სიყვარული რომ არის უფალი ეს ავიღოთ აბუთფიდელის ცხოვრება, მე ხშირად მომყავს ეს მაგალითი. აბუთფიდელი იყო 17-18 წლის, ხო, ჩემო გიორგი. როცა იმ ადამიანმა, რომელსაც სურდა მისი წამება, აბუთფილეს უთხრა, რომ კაცო, რა არის ასეთი ქრისტიანობა ბოლოს და ბოლოს გამაგებინეო? რა ყრია ქრისტიანობაში ასეთიო, რომ შენ 17 წლის ბიჭს თავი გემეტება სიკვდილისათვის და ამ კაცმა უთხრა, რომ იცი რაო, შენ თუ გინდა გაიგო რა არის ქრისტიანობა? გაქრისტიანდი და შენ თვითონ მიხვდებიო. ეს აბუსთვის იყო, ასე ვთქვათ, მარტივი პასუხი ამ თემაზე. აბუსთვის ქრისტიანობა, გაქრისტიანება ნიშნავდა იმას, რომ მე ღმერთი მწამს. მე ღმერთი ვიპოვე და დარწმუნებული ვარ უეჭველად, რომ ღმერთი ვიპოვე და ღმერთი რომ ვიპოვე და მწამს, მე მასთან ვარ. ეს იმხელა დიდი სიხარულით აღავსებდა მის გულს, რომ მისთვის ქრისტიანობა ასოცირდებოდა მოუკლებელ სიხარულთან. ის ამბობდა, რომ შენ, ესე იგი, შენ თუ ამ სიხარულს გრძნობ, მე სიკვდილი აღარაფერი არ არის, ხო, შენთვის. ახლა მე წეხან გვახსენე, რატომ ჩვენ გვიხარია ასე? გვაქვს ასეთი სიხარული. ახლა რატო გეუბნები ამასაც, რომ ჩვენ ხომ ვიცით, იგივე მოსეშავის ცხოვრებაში, მარიამ ეგვიპტელის ცხოვრებაში, სამარიტელი ქალის ცხოვრებაში, პავლე მოციქულის ცხოვრებაში, მირიან მეფის ცხოვრებაში, რომელიც ყოველთა შორის ძალიან გავს მისი მოქცევა, იგივე პავლე მოციქულის მოქცევა, სხვა საუბრის თემა, ხო? არის ისა ასეთი შემთხვევა, რომ ამ ადამიანებს არ წამთ ღმერთი. ჭეშმარიტება არ უპოვიათ ჯერ, ხო? და ცხოვრობენ ბიოლოგიურად არსებობენ. ეს არ არის ნამდვილი სიცოცხლე, ეს არის ბიოლოგიური არსებობა, რომელიც როგორც არსებობს უამრავი პირუტყვი. მაგრამ იპოვეს ღმერთი, დადგა მათ ცხოვრებაში ჟამი,
როცა უფალი იპოვეს, სამარეთელი ხალი მოვიდა, წყალი მინდაო. წყალის უნდოდა. სულ არ უნდა არაფერი სულიერი და იპოვა ქრისტე, ჭეშმარიტება იპოვა და სულ დაავიწყდა ის წყალი და ის გადააგდო ის ვედრები და გაიქცა და მთელი მოსახლეობა მოიყვანა. ახლა რატო გეუბნები იმას იცი? პეტრე მოციქულმა ანდრია მოციქულმა პეტრე მოიყვანა. ერთი კაცი. სამარეთელმა ხალმა მთელი დასახლება მოიყვანა. როგორი იყო მისი მოშორნეობა, საფრთხო და მისი მოციქულებრივი ღვაწლი როგორია წარმოიდგინე ამ ხალის, რომელიც თავიდან ხორციელს რახავდა. მაგრამ იპოვეს ქრისტე და რა მოხდა? შეიცვალნენ. ყველა ვინც ქრისტეს პოულობს, ყველა ვისაც შეუძლია თქვას რომ მე მწამს უფალო შენი. ხო? ესე იგი იმას იცხოვრება იცვლება. იცვლება როგორ? მთლიანად იცვლება, იბადება ახალი ადამიანი მასში და ჩვენ ვიცით ახალებაში რა მხელა მნიშვნელობა ენიჭება რომ ძველი ადამიანი და მოკვდეს შენში და ახალი დაიბადოს, სხვანაირად ცხოვრება შეუძლებელია. და იგივე ქრისტეს საუბარი ნიკოდიმოსთან და ახლა ეს ამაზე აღარ გავაგრძელებ. ესე იგი რას ნიშნავს რომ მე თუ ჯერ ვცხოვრობ, აი ჩვენ თავზე გადმოვიტანოთ. ვცხოვრობ, გასაგებია, ცხოველური წესით და ბიოლოგიურად ვარსებობ, მაგრამ თუ მე ტაძარში მივედი შიშითა ღვთისათა სარწმუნოებით და სიყვარულით, თუ მწამს ღმერთი და მეშინია ღმერთის და მიყვარს ღმერთი, რატომ არ ვიცვლები? ჩვენს გარშემო და მეც რა თქმა უნდა მე რაც ვსაუბრობ ჩემი თამადობით ვსაუბრობ ყველაფერზე და არა მახარ რა თქმა უნდა იმის პრეტენზია რომ ეს ხებს უქადაგო და მე არა ვარ თქვა ასეთი. ჩემით უნდა დავიწყო რა თქმა უნდა, ჩემით არ ვიცვლებით. და რომ არ ვიცვლებით, ესე იგი ვერ გძნობთ იმ სიხარულს. რა სიხარულსაც გძნობდნენ ისინი. რა სიხარულსაც შეგვეუბნება პავლე მოციქული, იესო ქრისტე, აბოთფილელი, გვეუბნებოდნენ რომ იცი ეს ის სიხარულია, რომელსაც თქვენ ვერავინ ვერ წაგართმევთ. ნუ გეშინიათ მე მიძლევი ეს სოფელსა, გვეუბნება იესო ქრისტე. სიხარული ღმერთთან ყოფნის გამოწვეული, ღმერთთან ყოფნა უკვე სამოთხეა. ზოგ ადამიანს გონია რომ დახუჭავს თვალებს, გაახელს და დაასაჩუქრებენ სამოთხით. სამოთხე არის იესო ქრისტესთან ყოფნა. როცა შენ იესო ქრისტეს იპოვი მართლა უკვე სამოთხეში ხარ. სამებასთან რომ მეოთხე ხარ ერთი ჩემი ძალიან ძვირფას და პატივსაცემი სასულიერო პირი ძალიან ხშირად ამბობს ამას დაკავშირებით რომ სამოთხე არის სამთან მეოთხეობა. და თუ შენ მაგალითად არ გიპოვია ეს სიხარული, მაშინ აღარ უნდა გვიკვირდეს კი ის ადამიანები, თუნდაც ამ მარხვის მერე რატო გადიან ტაძრიდან. ან ტაძარში არიან და არ არიან ტაძარში. არიან და არ უსმენდნენ წირველოცვას. არიან და ცდილობის გამო შეიძლება ჩუმად იყოს ადამიანი, მაგრამ სხვა განქრის მისი გონება როგორც გვეუბნება. ხო, ეს აბერფესტალოსანში დიდი შოთა. ან მარხვაში ხარ და არ ხარ მარხვაში, იმიტომ რომ მე გამოდი ხარ მარხვაში. ანუ არ გვაქვს ის წარღვი ნაპოვნი. ამიტომ გამოსავალი უნდა ვეძებოთ აუცილებლად. ეს გამოსავალი სასწრაფოდ უნდა ვეძებოთ. ეს არ არის დრო. რისი იცი, შენ რომ ზეგან მე საუბრებოდი ლიბერალობისა, რომ მარხვა და მოიცა ერთი და რა მარხვა. ანუ მარცხნივ გადახრა და მარჯვნივ გადახრა. სასწრაფოდ არც არის საპოვნი სამეუფო გზა. ის გზა, რომელიც გზა ჩვენ დავკარგეთ სამწუხაროდ, ის გზა, რომელზეც მიდიოდნენ ჩვენი სულიერი წინაპრები. თუ კი იმ ადამიანებს შეეძლოთ ეთქვათ, რომ ჩვენ ვიპოვეთ ქრისტე. თუ კი პირველ ქრისტიანები ქრისტეს თვალებით უყურებდნენ ერთმანეთს. ჩვენ რაღა დაგვემართა. ჩვენში ხო პოტენციურად ყველაში დევს ეს ყოველივე. და რატომ დევს ჩვენში ხო ვიცი? და რამდენი მაგალითი გვაქვს მაგრამ. ჩვენ რატომ დევს ჩვენში ხო ვიცი გიორგი? იმიტომ რომ ჩვენ ხომ ღმერთს პირუტყვებად არ გაუჩენივართ. პირუტყვი როგორ გააჩინა ღმერთმა? პირუტყმა უნდა უყუროს მიწას. 24 საათი. ხო ჭამოს და უყუროს მიწას. მიწიერი საკვებით იმყოფოს და მიწიერია და იმიტომ მიწაა და მართლა მიწად იქ დამთავრდება მისი. მიწად ქცევის შემდეგ თავდება მის ყველაფერს. ამიტომ მიწას უყურებს ყოველთვის. მაგრამ ადამიანი როგორად გაჩენილი, ადამიანის ზეცას უნდა უყურებდეს. როდესაც კაენმა მოკლა აბელი, ღმერთი ეუბნება კაენს, რომ თუ მიწას რატომ თავი ჩაქინდრა, ჩვენ ვიცით, კაენმა როდესაც შეშურდა მას თავისი ძმისა, როცა ძმის შესაწირი მიიღო უფალმა. შესაწირი შეშურდა. ის კი არ უთხრა თმავის, რომ მას სწავლე, როგორ შევწირო, ღმერთო, ჩემი ძმი იყოსო. არამედ შეშურდა, თავი ჩაღუნა და თავჩაღუნული არ უნდა დადიოდო ეუბნება უფალი, ანუ პირუტყვს კი არ უნდა გავდეთ ადამიანები. კი, გასაგებია, ადამიანი, როდესაც შენ წეღანს სწორად ახსენე, ზოგიერთი ადამიანს აქვს რაღაცა გარდამეტებული საკუთარი თავის, ასე ვთქვათ, განქიქების უზომო სურვილი. მე არ ცხონდები, მე არ გადავრჩები, მე დავიღუპები, მე არაფერი არ მეშველება, ეს რა თქმა უნდა ბოროტისგან არის. ღვთის გმობა თუ არის. რა თქმა უნდა, ეს ორივე ბოროტისგან არის, ხო, იმიტომ რომ ბოროტი ხან გვეუბნება რომ შენ ვერ გადარჩები, არაფერი არ გეშველება, ხან პირიქით გვეუბნება რომ ცოდე და რაც გინდა ის გააკეთე, ღმერთი მოწყალია და მაინც გიშველის.
ხო, ეს ორივე უბედურება, რა თქმა უნდა, და ორივე არასწორია და იმას გეუბნებოდი, რომ ჩვენ ადამიანები კაინივით მიწას კი არ უნდა ვუყურებდეთ, ზეცას უნდა ვუყურებდეთ, ხო? ამიტომაც არის, რომ ჩვენ ყველა დღესასწაულს მუხლსაც კი არ ვიდრიგთ დღესასწაულებზე ჩვენ ვიცით, აი, თუნდაც ამ სულთმოფენობამდე. მუხლსაც, იმიტომ რომ წელში გამართული ხდებით ჩვენ დღესასწაულებს ადამიანები. იმიტომ სულთმოფენობას, იმიტომ სულთმოფენობამდე მუხლს, იმიტომ არ ვიდრიგთ, რომ სულთმოფენობამდე არის ამაღლება. ამაღლების დღესასწაულის პერიოდი, ხო? და ამაღლების დროს რა მოხდა? ქრისტე ამაღლდა და მასთან ერთად ამაღლდა ჩვენი ადამიანური ბუნება. ჩვენი ადამიანობა, ჩვენი კაცობა. ამის ქრისტე რას გვეუბნება, რომ შენი კაცობა, აჰა, სად არის? ხედავ ადამიანო. სინამდვილეში სად ხარ? შენ და მოწოდებული საიდკენ მყავხარ მე შენ. ანუ შენში მე რამხელა პოტენცია ჩავდე. შენ აი სად მყავხარ? აი ჩემთან ხარ. ანუ ყველა ადამიანს შეგვიძლია ჩვენ ამას ეს სასოწარკვეთილების საწინდას კი არ უნდა გვაძლევდეს ეს ყოველივე, რასაც ჩვენ საუბრობთ. ამას ჭირდება, რომ ძმები ვართ, ბოლოს და ბოლოს, ხო? ქართველები ვართ, მორწმუნეები ვართ, მართლმადიდებლები ვართ. აქ არა საუბარი, თუნდაც მხოლოდ ქართველებზე. ძმები ვართ, ქრისტეს მიერი ძმები ვართ. ხო შეიძლება რომ დაუჩოქოთ ერთი უფალს და მთელი გულით, მთელი სასწაულით უთხრათ უფალო იესო ქრისტე. მე ვაცნობიერებ, რომ მე ვარ ცოდვილი. ოღონდ მართლა ვაცნობიერებ. კი არ გეკეკალოცები უფალო. მრავალი ადამიანი მოდის აღსარებაში და გეუბნება, მამაო, ჩემზე ცოდვილი არავინ არ არის. საშინელება ვარ, ასეთი ვარ, ისეთი ვარ და ცალ-თვალით გიყურებს, აბა ერთი როგორი შთაბეჭდილება მოვახდინეო, ხო მაგარი სულიერი ვარ და დაეტყო სახეზეო, რომ ესე იგი ჩემზე რას ფიქრობსო, ხომ ძალიან მაგარი ვარო. რა თქმა უნდა, ახლა თავდაპირველში რომ მოტყვა. ხო, მოტყვა. ეს არის თავდაპირველობით ამ პარტავნება ახლა ეს ელემენტარული რაღაცა. ფარული ამ პარტავნება. ელემენტარული. ჩვენ რომ ყველას გვიჭირს, გიორგი, რომ არ გვიჭირდეს, რა თქმა უნდა, ამ თემაზე არ ვისაუბრებდით, ხო? გვიჭირს, სულიერად ჯარიან გვიჭირს და ვიბრძვით. და უნდა ვიბრძოლოთ, რა თქმა უნდა, სისხლის უკანასკნელ წვეთამდე, იმიტომ რომ სხვა გზა ადამიანო არ აგვაქვს. წარმოიდგინეთ, ვართ ომში. და ჩვენი მთავარი იარაღი მარხვა, ლოცვა, მსახურება, ჩვენი მთავარი იარაღი. ჩამოუშვება შუამში, ხელები რა დაგიმართება. და ასე მდგომარეობაში რო ხარ და რო იბრძვი, რო სხვა გამოსავალი რო არ აგავს. აი, ამიტომ ერთადერთი გზა, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს დაგვრჩენია, რომ დაუბრუნდეთ სად, აი დაუბრუნდეთ იესო ქრისტესთან. აი ჯვარცმის დროს, ჯვარცმის მომენტთან მივიდეთ. აი მივიდეთ იესო ქრისტესთან და შევხედოთ, რომ აი მას ჯვარს აცვეს იესო ქრისტე, მასთან ერთად ჯვარს აცვეს ორი ავაზაკი. ორივეს ტკივა, ორივე ძალიან მძიმედ არის, ისე როგორც ჩვენ ძალიან მძიმედ ვარ ვტკივა. ახლა შენ რომ გშია და მადლობა ღმერთს მეც რომ შია, ამ თემებზე საუბარი, რაც ახლა ჩვენ გვაწუხებს, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი სული ჯერ კიდევ ცოცხალია, ხო? ხორცს არ მოშვიდება, ხო კვდება. სულს არ მოშვიდება, ესე იგი კვდება. მადლობა ღმერთს რომ გშია ჯერ. და აი როდესაც აი ფიქრობთ, რომ აი იესო ქრისტე ჯვარს აცვეს და მის მარჯვნივ და მარცხნივ აცვეს ავაზაკები, ხო? ერთსაც ტკივა, მეორესაც ტკივა. მაგრამ ერთი სხვანაირად განიცდის და გამოაქვს თავში შინაგანი სამყარო ამ ტკივილიდან. სხვანაირად გამოდის, მეორე სხვანაირად. ერთი ეუბნება, რომ თუ ღმერთი ხარ, იხსენი თავი შენი და მეც მიხსენი და გადამარჩინე ერთი. ხო? ჩვენ ხომ ვსწრაფად ვეუბნებით ამას ღმერთს. ოხ ღმერთ, მიშველი, აღარ შემიძლია ღმერთო. რატო დამემართა? მე ეს უნდა დამართო და შენ თუ ღმერთი ხარ, აი უბედურება რომ ეწვია. ხო, რატო არ მიშველი? მიშველი ერთი პარაკლისებს ვახტევინებ მამაოს და რატომ არ მშველი? შეკვეთილ წირვებს ვიხდი. აი თუ ღმერთი ხარ, თუ არსებობ მიშველი, აბა, რატო არ მშველი? არის ასეთი ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ მე დავდივარ ეკლესიაში, მაგრამ არ მიშველა. და მეორე ადამიანი რას ეუბნება? ოღონდ მართლა ეუბნება და არა ისე, გულს გარეთ. უფალო, მე ყველაფერი, რაც დავაშავე, ჩემი ბრალია. ჩემი ბრალია. და იმასაც კი არ ეუბნება, რომ მიშველი და მეორედ როცა მოხვალო, ანუ როცა მოხვალ შენი სუფევით, მაშინ გამიხსენეო მეო. ანუ ეს ნიშნავს იმას არ დაგავიწყე და შენთან მომყოფე, იგივე ეს ნიშნავს, ხო შენ რითიც დავიწყეთ საუბარი, ღმერთთან ყოფნის უნარობა და ღმერთთან ყოფნის უნარი. და უფალი ეუბნება, რომ დღესვე ჩემთან ერთად იქნები სამოთხეში. ჩემთან ერთად ყოფნა უკვე ნიშნავს სამოთხეში ყოფნას. მაგრამ ეს უნდა იყოს მართლა გულიდან წამოსული სინანული. რომელიც მე რა თქმა უნდა სწორ მარხვაში ასოცირდება, სწორ ლოცვაში ასოცირდება და გამოვლინდება ამის უამრავი სახე აქვს, რა თქმა უნდა, შენ თუ ადამიანი სწორად უყურებ ქრისტიანობას და კი არ გეშინია, გასაგებია, რომ პირველ ეტაპზე, როცა ადამიანი არის მოუმზადებელი ქრისტიანობაში, ქათის პირველ ეტაპებს, ისე როგორც აი მაგალითად
პეტრე მოციქულის ცხოვრებაში და უამრავი სხვა ადამიანის ცხოვრებაში, როცა ადამიანი არის მიდრეკილი ცოდვისაგან, რა თქმა უნდა, ამ ადამიანს უნდა კონდეს შიში იმისა, რომ არ დაისაჯოს. ხო? მაგრამ როცა პანიკური შიში არ უნდა კონდეს ღმერთისა. ღმერთის პანიკური შიში აქვს ცხოველს. პირუტყვს. ეხლა ჩუალები უნდა პირუტყვს, აი პირუტყვს ეშინია პანიკურად ადამიანის თუნდაც, ხო? იმალება, აი როგორ იყვნენ ადამი და ევა, როცა შესწოდეს, დაიმალნენ ბუჩქებში. ეს იყო პირუტყული შიში. ღმერთის მეშინია. და არა და ღმერთის როგორი შიში არ დაკარგო მისი სიყვარული. ეს სხვა შიშია. არ დავკარგო უფალო მე შენი სიყვარული, ეს სხვა შიშია. უფლის დაკარგვის უნდა არ დავკარგო. და არა და ეს პანიკური შიში რომ აი რაღაცა ეს სხვა მდგომარეობაა და როცა ადამიანს უყვარხარ, ანუ უფალო იცი რა, ერთი არის რომ მე მეშინია, და მეორე მე მიყვარხარ და შენი სიყვარულის გამო არ ჩავედენ ამ ცოდვას. ეს რა თქმა უნდა, უფრო დიდი სულიერი ასპარეზობაა და უფრო დიდი საფეხურია სულიერი, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა, რა საფეხურზეც ვართ დღეს, იქიდან უნდა ვიაზროთ, იქიდან უნდა დავიწყოთ, მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც რაც უნდა დავიწყოთ, არის ჩემი აზრი, რა თქმა უნდა, არის და ზოგადად ეკლესიის აზრი ის არის, რომ ადამიანმა რამენაირად მოახერხოს ის რომ აი გადაწყვიტოს ბოლოს და ბოლოს, რომ დასვას სადღაც წერტილი და უთხრას უფალს რომ უფალო მე არ ვიცი როგორ, მე არ ვიცი რანაირად უნდა მოვიდე შენთან, მაგრამ შენ მასწავლე უფალო. მე ერთადერთი რა ვიცი, რომ შენს გარეშე მე ვერ დავძლე ყველაფერს. თვინიერს ჩემსა არ არის ძალგის არცა ერთი. გვეუბნება უფალო. კარგით, მადლობა მამაო. გამაინტერესებს, აი რა დროს უნდა გამოაჩინოს, მაგრამ ძალიან ცოტა დრო დარჩა, სამწუხაროდ გაგვეპარა დრო და კითხვებიც ვერ დავსვით, მაგრამ არაუშავს 4 წუთი დარჩა და ერთ კითხვას კიდე დაგისვამთ, რომ მამაო, თუ შეიძლება რა დროს აი ხო არის რომ ადამიანის სიტყვაზე რომელმაც უნდა გამოაჩინოს მარხვა, რომელმაც არ უნდა გამოაჩინოს მარხვა. აი რა დროს უნდა იმასკენ, იმიტომ რომ შეიძლება ვერ ვაკონტროლებთ და ჩვენ ყველა დავდივართ და გავიძახით გონიათ ამით მოვაბრუნებთ თელ საქართველოს, აუ მარხულობ, მე მარხვაზე ვარ, არ გცხენია ბიჭო შენც იმარხული რაღაც. აი ეს მომენტები ხო არის ხა, ნუ ღდელმა უნდა ფაქტია, რომ უნდა გამოაჩინოს რომ მარხვაზეა. თუმცა ხა არა მარტო საჭმლით არა, აი საერთოდ თვითონ აი ეს მომენტები როგორ უნდა შესთავაზო მეორე ადამიანს იმ პიროვნებას, მამო, ვინც არ მარხულობს. აი რაღაცა ის აქციელით ადამიანმა თავისი თუ რითი უნდა შესთავაზოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრს გვეშლება და სიტყვაზე მივდივართ და იმით თავაზობთ მარხვას, რომ სიტყვაზე რაღაცა აი მაგალითად ხშირად გამიგეხურნა ოჯახში ჩუმად რაღაცა ლობიოს უხარშავენ, აი ლობიო დღეს და ამარხულობენ ჩუმად არც იცის ადამიანმა რომ მარხულობს, სულ არ არის სულიერად განწყობილი მარხვისკენ, უბრალოდ რაღაცა ჭამს ამარხოს საჭმელს. და არ არის, აი ეს როგორ უნდა გავათავისებინოთ, მამო. ეს კითხვა მინდა გაიხანიოთ ეგ. ხო, არის საინტერესოა მართლა რომ ადამიანია თუ არ იცის და ისე როგორ მარხულობს. დიახ, აი ჩვენ როგორ უნდა ვიყოთ მარხველი მაგალითები, ანუ აი მარხველები მაგალითები როგორ უნდა ვიყოთ იმისა, რომ ჩვენ არ ვიყოთ აი როგორც ხიბლის ამბავში არ დაუწყოთ, აუ მე მარხულობ და შენ არა და რა თქმა უნდა. დიახ, აი როგორ უნდა ვიყოთ, მამაო, იმიტომ რომ ხშირად მოგდის ხოლმე ის რომ ჩვენი მარხვით მაგალითები კი არ ვართ, იმის მაგალითები ვართ, რომ აუ მე ნახე მარხვაზე ვარ და ზემოდან ვადგებით ხოლმე ადამიანს. ადამიანი არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავაბრკოლოთ, არ ჩვენი მარხვით და არ ჩვენი არამარხვით და საერთოდ არაფრით, იმიტომ რომ ადამიანის თუ გაქვს უფლისგან მონიჭებული ეს მადი და ეს წყალობა რომ შეგიძლია მარხვა და აცნობიერებ მარხვას, რა თქმა უნდა ჩვენ ეს რაღაცა დისონანსი არ უნდა შევიტანოთ ამ საზოგადოებაში, რაღაცა უწესრიგობა, რაღაცა ყვირილი აჟიოტაჟი, რაღაცა საკუთარ თავის განდიდება მით უმეტეს ხო? არის უამრავი ადამიანი, რომელსაც მაგალითად მარხვა არ შეუძლია ფიზიკური უძვრების გამო, ეს ადამიანები არ უნდა ჩავქოლოთ. ანდაი თუნდაც ვართ რაღაცა არის უამრავი შემთხვევა, მაგალითად ასეთი წმინდა მამათა ცხოვრებაში აღწერილი, როდესაც მამები მიდიოდნენ და სიყვარულის გამო მას გაუმასპინძლდნენ სხვიღაც წყემსები, რომელსაც არ იყვნენ მარხვაზე და გადაეხეს მარხვა და შეჭამეს სიყვარულის გამო და შემდეგ გააგრძელეს და წყალი აღარ დალია შემდეგ წინამძღვარმა და მეორე მუთხრა მის მაშულიერმა შვილმა კაცო წეღან რასაკეთებდი შენ ხორცი შეჯამე და ახლა წყალი და ეს სიყვარულით მომცავა ჩვენ იმაზე მიამით იმის გვაგი არ მინდა რომ სიყვარულის გამო ახლა გინდა თუ არა ხორცი უნდა შეჭამოს ადამიანმა მაგრამ რა თქმა უნდა არავითარ შემთხვევაში ქრისტიანმა არ უნდა დაძაბოს მისი ირგვლივ მყოფი არანაირად მით უმეტეს თავისი მარხვით და ყველანაირად უნდა შეეცადოს იმას რომ სიყვარულით სიმშვიდით გამოვიდეს აი ყოველგვარი ესეთი გაუთვალისწინებელი მდგომარეობიდან და თუ საჭიროა თუ ადამიანი დაბრკოლდება ამის გამო და თუ ადამიანს რაიმე სულიერი პრობლემა შეექმნება ამის გამო თუ ინვეს შეაწუხებ შენ როგორც ქრისტიანი რა თქმა უნდა არ უნდა იმარხულო თუნდაც იმ მომენტში და მერე გააგრძელო მარხვა არავითარ შემთხვევაში არავინ არ უნდა შეაწუხო შენი მარხვით და შენი ქრისტიანობით არც შინაური არც გარეული
დიახ, ძალიან დიდი მადლობა. მამაო, სამწუხაროდ დრო დამთავრდა. მე მახსოვს, რომ ერთი ადამიანი იყო, ისე რაღაც მარხულობდა და სულ ყველას აი თავის ოჯახის წევრებს იმას ძალიან ეჩხუბებოდა, რაღაც იმაში აგდებდა რა სულ და ბოლოს მოძღვარმა უთხრა, რომ აღარ იმარხულო რა და ამ უთხრა რატო? იმიტომ რომ იმ მოძღვარს კიდე სხვაებიც აბარებდნენ, ეთყობა ახსენებს მიზი რომ ოჯახის წევრები და მოძღვარმა უთხრა, რომ შენო შეიძლება ხორცს არ ჭამო, მაგრამ ადამიანების ხორცს ჭამო და ხორცი ჭამო რა ეს მომენტები არის ხოლმე ხშირად ხდება რაღაცა აგრესია რაღაცა მოზღვავებულია მაშინ ბოროტი უფრო რაღაცნაირად იბრძვის სამწუხაროდ დრო დამთავრდა და რა ვიცი აი რას უსურვებთ მამა აი რომ აწამი დარჩა და თუ შეიძლება თელ დიახ თუ დავა ორწმუნის საზოგადოებას გადავცემ დიდ მოკითხავს დიდ სიყვარულს განსაკუთრებით ჩვენს მრევლს ჩვენი ტაძრის წინამძღვარს მამა იოანეს და ყველა ჩვენს კეთილის ყოფილს მეგობარს ახლობელს გიორგი ყველას უსურვებ რომ ჩვენი მარხვა იყოს სინანულისა, რომ გავიდეს ეს მარხვა და გვეწვიოს ქრისტეს მიერი სიხარული ყველას, დევს და ძმებს. უღრმესი მადლობა, მამაო. იქ და სამშაბათს საღამოს ხრისნახევარში დაგიბრუნდებით. მე გახდით გიორგი დარასელია, ჩემი სტუმარი გახლავთ მამა დავით თავაძე. გემშვიდობებით დროებით, კარგად ზანდებოდეთ, მადლობა.